წარმოსახვა არის სულის ძალა, რომელიც მნიშვნელოვან როლს ასრულებს ნებების აღძვრაში. ის ადამიანის სულში წარმოქმნის პიროვნების ან ნივთის კერპს და მიმართავს სიამოვნებისკენ, რომ დაატყვევოს მისი გონება და მან ჩაიდინოს ცოდვა. აი, უფრო მარტივად რომ გითხრათ, რა არის ეს? ესე იგი, წარმოსახვაში ხდება რაღაცა ფაქტის ან ნივთის ამოტივტივება. აი, როგორც ტელევიზორს შორ ჩართავ და რაღაცა კომპიუტერი რომ ამოაგდებს ხოლმე, თან ცუდ კადრს, კარგ სხვა არაფერს ამოაგდებს, გაარყვნი რაღაცა სიბინძურე კადრს და აი შენ წარმოგასახვინებს, აი თითქოს ესეა, თითქოს ისეა რაღაცა და გიბიძგებს ის იმისკენ, რომ ცოდვა ჩაიდინო. ახლა რას ამბობს წმინდა იოანე კიბის აღმწერელი? წარმოსახვა არის თვალების ცნომილება მძინარე გონებაში. თვალების ცნომილება მძინარე გონებაშიო. წარმოსახვა არის გონების ექსტაზი, როცა სხეულს ღვიძავს. სხეულს ღვიძავს, მაშინ არის გონების ექსტაზიო. ეს ცოტა რთულია. წმინდა გრიგოლ პალამა: წარმოსახვითი არის გონებასა და შეგრძნებას შორის. და წარმოსახვითი ენერგიები, ანუ ფანტაზიები, არ ჰქონდა ადამს დაცემამდე. ეს არის დაცემის შემდგომი მდგომარეობა. ეხლა უყურეთ, ანუ რა არის, ესე იგი, სანამ ადამიანი წმინდა იყო და დაეცემოდა, მანამდე ადამიანს არ ჰქონდა წარმოსახვა. მიხვდით? და რო დაეცა ამის, ანუ დაცემული ბუნების განვითარე, ანუ დაცემული ბუნების შედეგად მიღებული დაავადებაა წარმოსახვა. ამიტომ თქვენ უკვე ხვდებით, ყველაზე სასურველი ვარიანტია ადამიანი როგორც დაავადდა და შეიძინა წარმოსახვა, მთლიანად განთავისუფლეს წარმოსახვისგან. ეს არის ყველაზე იდეალური ვარიანტი. ოღონდ რა თქმა უნდა ძალიან რთულია ეს, თუმცა შესაძლებელი, შეუძლებელი კაცთათვის შესაძლებელია ღვთისა მიერ. ეხლა უყურეთ, ქრისტეში არ იყო წარმოსახვა. როდესაც ადამიანის გონება ნათლდება და აღწევს ჭრეტას, იგი თავისუფლდება წარმოსახვისგან. ანუ გული რო განიწმინდება, ძვირფასო ანასტასია, ხო? წარმოსახვა გაქრება. ეს არის უკვე საუკეთესო ვარიანტი. სიზმარი აღარ უნდა იყოს, მე ჩვენ სიზმრებზე ვისაუბრებთ. ყველაზე კაი მომენტია, როცა არც არავინ გესხადება, გესიზმრება, არც ესე იგი, წარმოსახვა არ აგაქვს და არც გულის თქმა არ აგაქვს. ეს არის ყველაზე საუკეთესო ვარიანტი. წარმოსახვითი შეიძლება შევადაროთ ტელევიზორს, რომელიც არის სხვადასხვა სურათების გადმოსაცემი მოწყობილობა. იგი როდესაც გამორთულია, ვერ გადმოსცემს გამოსახულებას. ამგვარად ქრისტეში არსებობდა წარმოსახვითი, მაგრამ არ მოქმედებდა. როცა ადამიანი იკურნება სრულყოფილი სინანულით, მისი გონება რჩება წარმოსახვის გარეშე. წარმოსახვა გონების შერყვნა. ნახეთ, გონება რო დაზიანდა, შეირყვნა, აი ამის შედეგად გაჩდაო. რაც ხელს უშლის ღმერთის წმინდა თხილვას. ფაქტობრივად წარმოსახვა ხელს უშლის, ესე იგი, ზუსტად ხედვას, ღმერთის სრულად ხილვას. წმინდა მამათა ენაზე წარმოსახვითი დაკავშირებულია წარმოსახვასთან. როდესაც წერენ, რომ გავიწმინდოთ ფანტაზიისგან, გულისხმობენ, რომ უნდა გავიწმინდოთ წარმოსახვითი, ანუ აღვადგინოთ სულის წარმოსახვითი ნაწილი. ესე იგი, წარმოსახვითი ნაწილის აღდგენაზე, აი როგორიც ჰქონდა სანამ ადამიანი დაეცემოდა ადამს, აი ისეთი წარმოსახვითი უნდა აღვიდგინოთ, ანუ წარმოსახვის გარეშე. ადამიანს არ შეუძლია მიაღწიოს გონებით და გულით ლოცვას და ღმერთის შეცნობას, როცა იყენებს წარმოსახვითს. მხოლოდ ღრმა სინანულით და წარმოსახვითის გაწმენდით მიიღწევა ღმერთის ჭეშმარიტი შეცნობა. ესე იგი, წარმოსახვებს უნდა ვძლიოთ, თუ გვინდა რომ შევიმეცნოთ ღმერთიო. სახიფათოა შემეცნებითი კვლევა ღმერთის შესახებ. ადამიანმა არ უნდა გამოთქვა საკუთარი აზრები,
არამედ წარმოადგინოს წმინდა მამათა მოძღვრება ღმერთისა და სულიერი ცხოვრების შესახებ. აი სულიერებაში როგორ არის, იცით ბავშვებო? თქვათ რაღაცა მაგარი აზრი მომივიდა. ხო? უფლება კი არა მაქვს, რომ ჩავთვალო, რომ ესე სწორია. აუ რა კაი აზრი მომ, არ არის სწორე. აი ესე იგი ღვთისმეტყველებაში ასეთი წესია. მე კი მომივიდა ეს აზრი, მაგრამ ეს უნდა გადავამოწმო წმინდა მამებში. თუ იქ ასეთი აზრი შემხვდა, მაშინ ვიტყვი კაი აზრი მომსვლია მეთქი, ოღონდ ვიტყვი, რომ აი წმინდა იოანე ოქროპირი ასე ფიქრობს. მაქსიმე აღსარებელი ასე ფიქრობს. მაგრამ თუ იმათ ეს არ უწერია და მე დავრჩი ჩემანზე, ეს უკვე შეცდომა. ასე ბოროტი მძლევს. ანუ საკუთარ აზრს ძალიან დიდი მნიშვნელობა არ აქვს, როცა ღვთისმეტყველებაზე ხდება. დიდი ღვთისმეტყველების აზრები უნდა გადავამოწმოთ ისინი ამაზე რას ფიქრობენ. თორე აუცილებლად შეცდომას დაუშვებთ და შეიძლება მწვალებლობაში აღმოჩნდეთ უცბად. ხო, ჩემო ძვირფასებო, ასეთი სახიფათოა ეს სულიერი განსწავლულობა. მნიშვნელოვანია ისიც, რომ როდესაც ვკითხულობთ მხატვრულ ლიტერატურას, იზდება ჩვენი სულის წარმოსახვითი. ჩვენ კი ზოგჯერ მშობლებს მოწონთ, რომ რა კაი ბავშვები არიან, ბევრს კითხულობენო, მაგრამ იცით, რომ არასასარგებლოა? აბა, წმინდა მამათა ნაწერების კითხვისას კი წარმოსახვითი ჯვარზე ეცმისო. ნიხდით? აი რა განსხვავება. წმინდა მამათა წერილებს კითხულობ თუ დიდ რომანებს, სტენდალი, ბალზაკი, ვიღაცა 1000 ვიღაცეები. იქ გინდა არ გინდა ფანტაზიები როა და რაღაცა მთელი ამბები დადგმული. ჩვენი წარმოსახვითი იზდება, ანუ წარმოსახვა ძლიერდება, რომელიც სულისთვის არასასარგებლოა. ამიტომ აი ამას მნიშვნელობა აქვს. კონკრეტ ბევრს რო ვკითხულობთ, იმას კი რას ვკითხულობთ, ეს არის ყველაზე მთავარი. მით უმეტეს თუ მწვალებრული ნაწარმოებია და არამართმადიდებლური, რამდენი ჭუჭყი და სიბინძურე შემოაგდა, რამდენი არასაჭირო ინფორმაცია. ეს გვიჩვენებს, რომ წმინდა მამები საუბრობენ წარმოსახვის გარეშე, რადგან მიაღწიეს სულიერ სიჯანსაღეს. ხედავ? აი მე გულწრფელად გეტყვით, რომ დღე არ გავარო წმინდა მამათა ნაწარმოები არ წავიკითხო, არ შემიძლია უბრალოდ. ისეთი დღე არ არსებობს. შეიძლება ბევრი ვერ წავიკითხო, მაგრამ აი უკვე რამდენი წელია მე ისე არ გამიტარებია, რომ აი მოთხოვნილებას ავითამაქ. და იმ დიდ ძველ ნაწარმოებებს საერთოდ ვეღარც კი ვკითხულობ. უფრო მიყვარს აი წმინდათა აზრების მოსმენა. დიახ, ამგვარად სულიერ ცხოვრებაში დამწყებთათვის არ არის შეცდომა წარმოსახვის არსებობა. მაგრამ ამ წარმოსახვის ყოფნა დიდი ხნით სულიერ ცხოვრებაში კი იწვევს მრავალ ფსიქოლოგიურ ანომალიას. ეხლა აქ იცი რას გვეუბნება? თავიდან წარმოსახვას ვერ მოსპობო, ესეთი აიოლი არ არისო. მაგრამ საჭიროა, მოდი ასე ვთქვათო, ჯერ გავაკეთილშობილოთო, ანუ არ იყოს მცნებების დამრღვევი, ჯერ აი პირველი ეტაპი ეს იყოს. იყოს, ხო, თუ ესე იგი მცნებების დამრღვევი წარმოსახვა გვაქვს, თქვათ მრუშობის, გარყვნილების, თქვათ მოპარვის, ან კაცისკვლის ესეთი, ხო? პირველ ეტაპზე მოდი ჯერ ეს წარმოსახვები გავაკეთილშობილოთ, ანუ მცნება რო არ დავარღვიოთ, იმაში ჩავждდეთ. მერე ნენელა ესენიც აღვკვეთოთ და ნენელა სულ უნდა მოსპოთ. ყველაზე მაღალი ქრისტიანული საფეხური არის, როდესაც წარმოსახვები არ გაგვაჩნია. ხვდებით ხო ეს წარმოსახვები რა არის? აი მაგალითად ემოციური დღე ქონდა და ელენებს მაგალითად ძალიან ლამაზი ვარდები მიართვა ერთმა სიმპათიურმა ბიჭმა, სპორტსმენმა, ვიღაცა ცნობილმა რაღაც. ელენეზე დადებითად იმოქმედა, ხო, ემოციური დღე იყო, აი გითხრა თავდავიწყებით, როგორ უყვარხარ და მთელი რაღაცა პატარა ნიუანსები შეგამკო და რაღაცა. ნუ შენზე იმოქმედა. დაწეკი, ხო? დასაძინებლად. აი წარმოვიდა წარმოსახვითი მომენტები, როგორ იღიმება ის ყვავილები რომ მოგცა, აი მე შენ მიყვარ რაღაცა, შენ ახლა ადამიანს უკვე ბოროტინახე წარმოსახავს, რომ თითქოს ეს შენთვის სასურველი პიროვნება, სიყვარულს გიხსნის, აი გიფიცებს, რომ შენს მეტი არავინ აღდა და ამ წარმოსახვებში შეიძლება გადაება და შეიძლება ესე იგი არასწორეთაც კი მოიქცე, ასეთი არის ეს წარმოსახვა. ეხლა წმინდა ისიხიოს პრესვიტერი: ყველა გულის თქმა წარმოსახვით და შეგრძნებით შემოდის გულში. ნახეთ,
ყველა გულის თქმაო, წარმოსახვით და შეგრძნებით შემოდის. ოცნებები არ არის დამოუკიდებელი. ეს იგივე წარმოსახვებია ვნებებისაგან. ამიტომ წარმოსახვის სურათებიდან შეიძლება გავარჩიოთ ჩვენში არსებული ვნებები. ნახე რა მაგარია წარმოსახვე, როგორი წარმოსახვები გვაქო? აი მის მიხედვით შეიძლება გავარკვიოთ გულში როგორი ვნებები გვაქო. ნახე, თუ სულ ამაზი ქალები მესიზმრება, ესე იგი გულში მაქვს მგზნებარე ვნებები მიდრეკილი და გულიდან ამაქ ამოსაძირკვიეს. თუ კაცს ურტყავდა, კლავდა რაღაცებს, შვები ხო, მაშინ ესე იგი იქ რისხანებაა ჩემში, გულის უნებებში. თუ სულ ფული და სიმდიდრე და ოქროები და ვიგებ რაღაცებს და ლატარიებს თამაშობ და რაღაცა, ესე იგი ვერცხლის მოყვარეობაა ჩემს გულში. აი მიხვდით, ჭკვიანი წმინდა მამები ამიდგებულობენ გულში რა, იმიტომ გულში ასე იოლად კი ვერ დაინახავ. მაგრამ ერთს კი გეტყვით, ყველაში რაც არის, ეს არის ამპარტავნება, თავმოყვარეობა, ეს არის ყველაში და აი მე გირჩევთ რომ ეძებოთ, ვიცი რომ ნამდვილად არის, უბრალოდ უნდა მოიძიოთ. ესა წმინდა ისიხიოს პრესვიტერი ამბობს: ეშმაკი არის უსხეულო გონება. სხეული არ აქვს ეშმაკს, გონება გულის თქმებისა და წარმოსახვების გარდა სხვა არაფერ შეუძლია სულის ცუნება. ესე იგი წარმოვიდგინეთ, გულის თქმებისა და წარმოსახვების გარდა, აი ორი ხო თქვი, გულის თქმა, აი რომ დაწვევი და გულში რომ შენთვის ფიქრობ, ის არის გულის თქმა, და წარმოისახე რაღაცა შენი ლამაზი ქალები და შენი ლამაზი კაცები, თუ ვერცხლის ისინი ოქროს კოჩრიანი ჭაბუკები, მზე ჭაბუკები რაღაცები, ხო, როგორც არის რა ჩვენი წარმოსახვები და ოცნებები, ფანტაზიები. ამას გარდა სხვა ეშმაკი ვერაფრით ვერ შეუძლია რომ შემოვიდეს ადამიანში. რო გადაუკეტო გულის თქმა და წარმოსახვა, მორჩა გული უკვე ელვის უსწრაფესად განიწმინდება ნებებისგან, მარტო ამ ორისგან რო თავდახსნა ვისწავლოთ. აი ყველაზე, ანუ ბოროტ შეუძლია მხოლოდ წარმოსახვებითა და გულის თქმებით შემოსვლა, ანუ ბილწი აზრებით რა, აი აზრებსაც აწვდის კი. ეხლა უყურე, როგორც ნარკომანს, რომელიც გაბრუებულია ნარკოტიკებით, აქვს ფსევდო შეგრძნებები, ეჩვენება ვითომ რა მაგრათ არის, აი სხვა სამყაროშია, ასევე ფანტაზიით გატაცებული ადამიანიც ხედავს არაარსებულ საგნებს და შეპყრობილია ფსევდო გრძნობებით. ანუ რეალურში კი აღარ არის, ისიც ფანტაზიით არის. აი ერთი კაცი ვიცი, წამოწვება ხოლმე აი ესე და მთელი დღე ოცნებობს რა, აი იტყვის რომ გენერალი უნდა გავხდე, ეხლა ვითომ ამდენი ფული მომიტანეს, აი ესეა, ისეა, ისეა და ამ დროს რეალურად არაფერი არ არის მის ცხოვრებაში და საღამომდე შეუძლია ესე წამოწვეს და მე ოღონ დილით ცუდად არის ხოლმე. რო არა კაპიკი არა და მილიონერია რაღაცა, თავის თავს აჯერებს რომ ვითომ მისი არის. ადამიანის განმხრთობა დაკავშირებულია წარმოსახვის სრულ გათავისუფლებასთან. ანუ ვინც წარმოსახვისგან სრულად განთავისუფლდება, უკვე ნიშნავს რომ განიხფთო ის ადამიანი. განხთობა არის ყველაზე მაღალი საფეხური ადამიანის. ამაზე დიდი მინდა გითხრათ, ადამიანური მიღწევა არ არსებობს. ანუ განხთობა რას ნიშნავს? ღმერთს მიმსგავსებული ადამიანი, მისი გული არის გაწმენდილი, მის გულში ცხოვრობს სული წმინდის მადლი. ანუ ღმერთი ცხოვრობს გულში. ამიტომ აი ვინც არ განიწმინდა წარმოსახვისგანო, მის გულში ღმერთი ვერ შევაო, ფაქტობრივად აი ესე წერია. კარგით, ეხლა ჩვენ გადავდივართ ვეფხისტყაოსნობაზე. დასკვნა ასეთი გავაკეთოთ ჩემო ძვირფასებო: არანაირი წარმოსახვა კარგი არ არის, მაგრამ წარმოსახვების სრული მოსპობა ეს ძალიან რთული საქმეა. ამიტომ ჯერ გვირჩევენ მამები, რომ ჯერ გავაკეთილშობილოთ წარმოსახვები. გავაკეთილშობილოთ მაინც. აღარ მოუკლათ წარმოსახვებში, აღარ დავიბრიყოთ ვიღაცა, არ ვიმრუშოთ, არ მოვიპაროთ და ასე შემდეგ. ანუ ცნებების მიუყვეთ წარმოსახვების დასუფთავებით, ანუ გავაკეთილშობილოთ. და მერე ნელ-ნელა ესენიც უნდა მოვიშოროთ. ანუ ჩვენი მიზანი უნდა იყოს გულის თქმებისა და წარმოსახვების გარეშე ცხოვრება. აი ეს არის
განხთობის გზა, რომელიც აუცილებლად სასურველ კარგ შედეგს, დადებით შედეგს მოგვიტანს. აი ესე მარტივად დავიმახსოვროთ. ეხლა გადავდივართ ვეფხისტყაოსნობაზე. ამაოება ამაოებათა, ყოველივე ამაოა. ესაა წუთისოფლის ზოგადი დახასიათება. დიდი დაკვირვება არ სჭირდება ადამიანს, რომ დარწმუნდეს ამ სიბრძნის ჭეშმარიტებაში. ყველაფერი დასრულდება. ერთი ამოსუნთქვით დაინთქმება ყოველი მიწიერი მონაპოვარი. შემძერ წავშდგებით სამსჯავროზე ზეციერი მამის წინაშე, ხელცარიელნი და შიშველნი, და იქ გადაწყდება ჩვენი ბედი. ან ცათა სასუფეველი, სადაც მართალნი განისვენებენ, და ან ჯოჯოხეთი, სადაც გარდაუვალია სამუდამო ტანჯვა წამება. ესე იგი, მიზანი ჩვენი ცხოვრებისა არის სამოთხის დაბრუნება, ღმერთთან მყოფობა, უფლის წიაღში ღვთისმსახურებითი ნეტარება. და როგორც და ხო და ისმის კითხვა, და როგორ მოვიპოვოს ეს ნანატრი ადგილი? საკუთარი თავის დამარცხებით. ჩვენ უკვე ვიცით, ნებებისგან გათავისუფლებით, გულის თქმათა და წარმოსახვათა მოსპობით, რაც დღეს თქვით, სიცრუისა და ბოროტების დაგმობით, კაცთ მოყვარეობით, მოყვასის თანადგომით, ერთგულებით, თავგანწირული სიყვარულით. ეს ყველაფერი მოგვიხვეჭს სახელს. აქ დასატოვებელს და უფლის წინაშეც უფლის წინაშეც წარგვადგენს პირნათელად და შეურცხვენლად. ზნეობის ეს ღვთაებრივი კოდექსია ჩადებული ავთანდილის ანდერძის მეორე ნაწილში, რომელიც უბრალოდ უნდა წაიკითხო კაცმა განმარტების გარეშე, სულიერი შთამშჭოვალვითა და გულისხმიერებით. თითქოს და შოთამ წინაპართა სახელით ქართველ კაცობას ანდერძი დაგვიტოვა საშვილიშვილოდ, რათა ვცხონდეთ კიდეც და ვიყოთ ღირსეული მამულიშვილნი, ჩვენი დედა სამშობლოსი. საკმარისია ამ სულისკვეთებით გავზარდოთ ჩვენი მომავალი თაობა, ისინი გავათავისუფლოთ იმ ორასწლოვანი მონური ფსიქოლოგიისგან, რაც დღესდღეობით ესოდენ იგრძნობა ჩვენში. იარაღა დავისხამთ აწ დაკარგულ აქტიურ ხასიათს და ძლიერნებას და დავიბრუნებთ ჩვენს ისტორიულ მისიას. ისტორიული მისია კი ასეთია, ჩემო ძვირფასებო: მართლმადიდებლობის პირწმინდად დაცვა და მისი მოციქულებრივი ღაღადისი მთელი მსოფლიოს წინაშე. აი რა არის ქართველების ამოცანა. ესე იგი, გავხდეთ ჯერ ჩვენ ღირსეული მართლმადიდებლები და მერე მთელს მსოფლიოში ჩვენი მართლმადიდებლობა გავიტანოთ და ყველასთვის, ანუ მოციქულებრივად ვიქადაგოთ მთელ მსოფლიოში, იმიტომ რომ ნამდვილად, ესე იგი, ძალიან სავალალო მდგომარეობაში. აი საქმე საყოველ ქართველო. ეს თამამად იმიტომ წავიკითხე, რომ ჩემი დაწერილია და სხვისი დაწერილი არ გეგონოთ, ამ მიჩვენია, ესე მაღალ მხატვრულად ვერ მოგიყვებოდით მე. ეხლა ვიწყებთ საკითხვას ჩვენი, ესე იგი, ავთანდილის ანდერძის, რომელიც არის უკვე იმდენად მაღალ მხატვრული, რომ ამის გარჩევაც აღარ არის საჭირო. მეფეო, ესე თათბირი მომკალ ვინ დამიწუნოსა? მეფეო, ნუთო წასვლამან თქვენ ჩემმან გაგამჭმუნოსა. ვერ ვეცრუები, ვერ უზამ საქმესა საძაბუნოსა და პირისპირ მარცხენს ორივე მივალთ მას საუკუნოსა. და რა უქნაო, აი ტარიელი, როგორ მივატოო? უფლის წინაშე რო წავშდგებითო ორივე, შემარცხენსო იქო ღმერთიო რო წავშდგებითო. აბა როგორ უღალატო, როგორ ვეცრუო? ვერ ვეცრუები, არ შემიძლიაო. როგორ მივატოო ამ განსაცდელში კაციო? აი ეს არის ღირსეული კაცის სწორედ ხმაა, რომ განსაცდელში როგორ მივატოო ადამიანიო? წესიერი კაცი მიატოვებს? არ შემიძლიაო იძახს. არ დღავიწყება მოყრისა, აროდეს გვიზამ ზიანსა. გომობ კაცსა აუგიანსა, ცრუსა და ღალატიანსა. ვერ ვეცრუები, ვერ უზამ მას ხემწიფესა მზიანსა და რა უარია მამაცა, სულ დიცსა, წასვლა გვიანსა. რა უქნაო, ასეთ კაცო ცრუს და ღალატიანს ვგმოობო,
არ მიყვარს ასეთი კაციო და მე გავაკეთო რაც არ მიყვარსო, აი რა უქნაო. რა უარია მამაცა ომშიგან პირში პირის მხვეჭელსა, შემდრკალსა, შეშინებულსა და სიკვდილისა მეჭველსა. კაცი ჯაბანი რითის ჯობს დიაცსა ქსლისამ ბეჭელსა და ჯობს სახელისა მოხვეჭა, ყოველსა მოსახვეჭელსაო. ესე იგი, რა უნდა გააკეთოს ისეთი კაცმაო, რომ კაი კაცობაზე და კაი ვაშკაცური სახელის დატოვებაზე უფრო მეტიო. ამიტომ ჯობსო ისევო სახელი მოიხვეჭოსო, ამაზე დიდი მოსახვეჭელი არაფერი არ აქვს კაცო, რომ კაი ვაშკაცის სახელი დატოვოსო. ვერ დაიჭირავს სიკვდილსა გზა ვიწრო, ვერცაკლოდოვანი, მისგან ყოველი გასწორდეს სუსტი და ძალგულოვანი, ბოლოდ შეყარნეს მიწამან ერთგან მოყმე და მხოცოვანი და ჯობს სიცოცხლესა ნაზრახსა სიკვდილი სახელოვანი. Ну, აქ უკვე ყველაფერი გასარკვევია, ესე იგი, უსიცოცხლო, უმეგობრო, უსიყვარულო სიცოცხლე სიკვდილი ჯობია ისევო. სახელოვანი სიკვდილიო. ჯობს სიცოცხლე ნაზრახი სიკვდილი რა არის, ხო? ჯობს სიცოცხლესა ნაზრახსა სიკვდილი სახელოვანი. აი, ზოგი რო არის მუქთახორა. ბიჟაზე რო ცხოვრობს და ძე როდის გაიღვიძებს. მერე ჩავა დადგება, იფურთხება, ეს წესი ეს დაფურთხება რაღა აქვს, ხო? იგინება. ყრა არს ამ სიგარეტისგან და ათასი მაიმუნობისგან, ხო? მერე სულ სხვას განიკითხავს, მერე ორ სამ სიტყვაში ხუთ გინებას იძახის. ხო და აი ესეთი სიმყრალე ამოდის იმის გვერდზე, ვინც დადგება, ყველა დაითხრება. ზოგი სიგარეტის ყვამლით, ზოგი რაღაცა წამლის სუნით, ზოგი ამ აყროლებული ენით, რაც აქვს შიგნით ის ამოდის. ადამიანს გულში რაც აქვს, სიმყრალე და ჭუჭყი თუ აქვს, ამოდის ნაგავი, ბინძური სიტყვა. აბა წესიერ კაცს ამოუვა ასეთი ლანძღვა გინება და ასეთი სიმყრალე? ანუ გულში რაც აქვს, ის ამოდის. ანუ რაც სიტყვა ამოდის, აი ეს იმით იწამლება გული. და ბოლოს მერმე ვიშიშვი მეფეო, თქვენდა კადრებად ამისად, სდების და სდების სიკვდილსა ვინ არ მოელის წამისად. ის ადამიანი ცდებაო, ვინც ყოველ წუთში არ მოელის სიკვდილს. აი რა კაი სწავლება. მოვა შემყრელი ყოველთა ერთგან დღისა და ღამისა და თუ ვერა გნახე ცოცხალმან, სიცოცხლე გქონდეს ჟამისად. მე თუ დაუბრუნდიო და ვეღარ განახე, ვეღარ დაუბრუნდიო და ვეღარ განახეო, ხო? თქვენ მაინც დიდი ხანი იცოცხლეთ. თუ საწუთრომან დამარხოს ყოველთა დამამხობელმან, ღარიბი მოუკვდე ღარიბად, ვერ დამიტიროს მშობელმან, ვეღარ შემსუდრონ დაზრდილთა და ვერცა მისან დობელმან და მუნ შემიწყალოს თქვენმანვე გულმან მოწყალე მლმობელმან. მაქვს საქონელი ურიცხვი ვერვისგან ანაწონები, მიეც გლახაკთა საჭურჭლე ათავისუფლე მონები, შენ დაამდიდრე ყოველი ობოლი არას მქონები და მიღწვიან მომიგონებენ დამლოცვენ მოვეგონებიო. ესე იგი, ნახე და ბოლოს იძახის, რომ ჩემი მონებიო, დიდარი ვარო მე, ურიცხვი რამე მაქვსო, სიმდიდრე მაქო და თუ ვეღარ დაუბრუნდიო და აღარა ვარ ცოცხალიო, მონები სულ გაანთავისუფლეთო, საქონელი გაყიდეთო, დაურიგეთ ობლებსო, ღარიბებსო. ხო და ის ღარიბები და ობლებიო, როდესაც დამლოცავენო და მადლობას მომიხდიან, აი შემეწევა მეო და გადამარჩენ სეგო. აი როგორი მაგარი ის არის. ესე იგი, ვეფხისტყაოსნის არსი, ანუ დასკვნა, ვეფხისტყაოსნობა არის წარმოსახვის გაკეთილშობილება ჯერ და მერე მისი სრული მოსპობა. აი პირველი ეტაპი, რომ წარმოსახვა გქონდეს კეთილი, მაგალითად, აი რა არის კეთილი წარმოსახვა? თუ მქონდა როგორ მოუკლა, ხო, ვიღაცა არ მომწონს, ხო? მოდი კი არ მოუკლა, გამოვასწორო ჩემ წარმოსახვაში. აი უნდა დავარტყა, ხო, უცბად აღარ დავარტყი და ღმერთმა შეგინდოს უთხარი წარმოსახვაში.
ო წარმოსახვა შენი არ არის, ეხლა იმანაც ვაა დაიწყო ტირილი, ეხლა მითხა წამო მე მოძღვართან წაგიყვან ეს წარმოიდგინე, როგორ წაიყვანე წირვაზე დადექით რაღაც, ანუ გაკეთილ შობილდა. შენ რო ქონო დაარტყი და დააგდე და გაუსწორი და სისხლები ადინე და ჩაქოლე, ხო? ეხლა აი წარმოისახვე, არა შურის ძიება, არა ეს ძალადობა, არამედ შენ გამოასწორე ადამიანი, ნახე რა მაგარია, სიკეთისკენ მომართე, ეკლესიურად გახადე შენ წარმოსახვებში, დაიძმა კაცე რაღაცა, ხო? და მერე უკვე ნელ-ნელა ესეც უნდა გააქრო. ესე ჯერ გააკეთილ შობილდო და ბოლოს გააქრო. კარგით. ახლა დღეს ბევრი მოსაყოლი ვეფხისტყაოსანზეც არაფერი არა გვაქვს. ავთანდილის წერილი ფრიდონს. ესეთი მარტივი პატარა ადგილია. მოკლედ ეუბნება რომ დიდებულო და ბედნიერებით სავსე მეფეთ მეფეო, მზეო, ლომივით ძალგულოვანო. შენი უმცროსი ძმა შორით მდაბლად სალამს გიძღნიო. გასაჭირი არ დამკლებია, სამაგიეროდ საწადელსაც ვეწიე. იგი ქაჩთა მეფეს ყოლია პატიმრად, თვალთაგან ნიადაგ ცრემლის მქველი. ესე იგი, გავიგეთო, რომ ჩვენი ნესტან დარეჯანიო, თურმე ქაჩთა ციხეში ზიისო, ქაჯეთის ციხეშიო. იქ მეფე არიო და მეფეს ჩაუგდია ტყვეთო, პატიმრათა ყავთო, თვალთაგან სულ ტირისო ნესტანიო. ჯერ ქაჯნი ქალთან რა არიან, სხვის გაღმა მხარეს წასულან, მაგრამ უამრავი ჯარი უდგას დარაჯად. თუმცა გზა ბრძოლით უნდა გავიკაფოთ, იქ მისვლა მაინც თამაშად მეჩვენება. აი ნახეთ რა მაგარია, თამაშად მიჩნსო. მე რო გითხარით ქართლის ცხოვრებაში, რო წერია რო ქართველნიო, ისეთ უპირატესობას ფლობდით ტერთან ბრძოლაშიო, რომ გართობით ომობდითო. ესე იგი, გართობით ომობენო. იგი არ ეშინიათო, რო არ მოგა, ერთობიანო რა. აი ნახეთ აქ ამ ბრძოლის ეშმაკებთან ბრძოლაო, თამაშად მეჩვენებაო. ეს ხო თამაშია, ეს რა ბრძოლაო? ეშმაკებზე დიდი ვიყარი, ქაჯეთის ციხე ასაღები, მაგრამ იმდენად ძლიერია ავთანდილი, ფრიდონი და ტარიელი, რომ მათთან ბრძოლა მათთვის თამაშიაო რა, თამაშად მეჩვენებაო, მაგარია. იმიტომ რომ ტარიელ შეუძლია 10000 კაცის ამოხოცვა და თამაშია ვეფხვებს და ლომებს ხოცავს კაციდან. ესე იგი, თამაშად მიიჩნსო იქ იძახის. ვიცი სადაც შენ და შენი ძმობილი იქნებით, იქ ძნელიც გაადვილდება. წავალ ტარიელს წამოიყვან, მალე გეწვევით მხიარულნი და ჩვენი მოსვლით შენს გაიხარებ. ამის მეტი არა უნდა რა შემოგკადრო, თავად იცი ძმას მურად რა რიგ მიეშველებაო. აი ფრიდონი უკვე ძალა არის, მიხვდის? ერთობა არის, ძალა არის და აი ფრიდონს მიწერა წერილი, რომ აბა უკვე გავიგეთო ნესტან დარეჯანი სადაყავთ დატყვევებულიო, ჩვენ უკვე გავიგეთო იქ როგორი ძალებით უნდა ვეკვეთოთ, უნდა გავაერთიანოთ ავთანდილის, ტარიელის და ფრიდონის შესაძლებლობები და უკვე დავეცეთ და უკვე უნდა გავიმარჯვოთ და ჩვენთვის ეს ხო სერიოზული ბრძოლა კი არ იქნებაო, თამაში იქნებაო რა, ეს გართობით მოიგებთ ამოს. აი ასე არის ქართული განწყობა და ზუსტად აი ჩვენც ახლა ჩვენ როგორ გმართებს, იცი? ჩვენ ასე გმართებს. აი ელენე რო გაიზდება, ნატალია გაიზდება, ანასტასია გაიზდება, ცოტნე გაიზდება, მეორე ელენე გაიზდება, ლილე გაიზდება, აგერ თეკლე მუხიაშვილი იზდება, დავით ბექაური იზდება, დვალი ხათუნას ბავშვები იზდებიან და მე დარწმუნებული რაში ვარ, იცი ბავშვებო? 5 წლის მერე, 10 წლის მერე, რო თქვენ უკვე ვეღარ მოგატყუებენ ეს ახალი ჩვენი გარჩევნებით, ვეღარ მოგატყუებენ განათლების რეფორმის არასრულყოფილობით და სულ მოტყუებით რაღაცე არაქართული, არაეროვნული, არამართმადიდებლური წესებს რო ნერგავენ. ვეღარ ვე და თქვენი გაზრდილი შვილები უკვე ყოფას უტირებენ ამათ ყველაფერს, გამოასწორებენ ყველაფერს. აი იმიტომ რომ ჩვენ ახალი თაობა უნდა, თაობის გაწმენდა უნდა შევდოთ, გონების გაწმენდა, რომ ადვილად იმათ, ესე იგი დასახულ გეგმებში არ მოუყვეთ. იმათ რა აქვთ, იცი? დასახული თავიანთი გეგმებით გააგრძელონ მართვა გარეშე თუ შინაური მტრული ძალების შეკვეთით, რომლის მიზანიც არის მოსპონ ჩვენი ეროვნული ღირებულებები,
მოსპონ ჩვენი სულიერი ღირებულებები, ანუ მოსპონ ადამიანში ღმერთი, სამშობლო და ადამიანი და გადაგვაქციონ ჩვენ როგორ ადამიანად იცი, ვისაც აღარ სწამს არაფრის, თავი სამშობლო აღარ აქვს და კაცთა შორის აღარ სათნოება და სიყვარული. აი მე გეტყვით ახლა, ძალიან მაგალითად რომ მოაქვთ ხოლმე ამერიკა. ამერიკაში იცით რა წესია? ჯერ ხო ღმერთს საერთოდ გავიწყებენ და ეს დიდი ქვეყანა ზრუნავს იმაზე, რომ ვითომ ესეთი რაღაცა არ არსებობს. მეორე, ამერიკაში მცხოვრებმა არც ერთმა ადამიანმა არ იცის სამშობლო საიდან არის მის. ეს საგანგებო პოლიტიკა აქვთ მათ, რომ დაგავიწყონ შენი ეროვნულობა. და მესამე, კაცთა შორის სათნოება და სიყვარული რო არ არის, იცით რას აკეთებენ? ყოველ წელს კლას აცვლევინებენ, ისე რომ სანამ სკოლას დაამთავრებ, არც ერთ ბავშვთან 2 წელი ერთად არ უნდა იარო სკოლაში. ეს ხო დიდი ქვეყანაა. აბა აი ელენე მაგალითად, შემდეგ კლასში რო გადადის, მე7 კლასში თუ მე6 კლასში, ვინც ყავდა კლასელები, არც ერთი აღარ უნდა ეჯდეს კლასში. ესეთი წესია. შემდეგ წელს მე8 კლასში კიდე ყველა უნდა გამოუცვალონ, მე9-ში კიდე ყველა. ყველა ადვილად ხვდებით რატო კეთდება ეს, იმიტომ რომ არ დამეგობრდნენ. იმიტომ იქ არიციან მეგობრობა რა არის. უკვე ჩვენ რო ასე ზედ გადამყდრები ვართ და ჩვენ რო ერთმანეთის გამო შეგვიძლია კლასელები მეჯვარეებად მიყვავს და ბავშვის ნათლიება და ერთმანეთის გარეშე თუ კაი კლასია ვერ ცხოვრობენ. აი სხვათა შორის ახლა აღდგომა დგება და მე ერთი კაი ტრადიცია მინდა ჩემი კლასისა გაგიზიაროთ, იქნება რომელიმე თქვენგანს მოეწონოს ეს აზრი. ხო არის ხოლმე ასეთი ტრადიცია, რომ შეიკრიბებიან ძველი კლასელები მეგობრები და დასხდებიან და кейფობენ აღდგომაზე, შობაზე რაღაცა. აი ჩვენ ასეთი რამე მოვიფიქრეთ. მოდი მართლაც ვისაც რისი საშუალება აქვს არ დავთვალოთ, ვირანდეს დადებს. 100 ლარს დადებს, 50 ლარს დადებს, 10 ლარს დადებს, არ თქვათ. და ვინც რამდენს დადებს, ეს ფული ავაგროოთ, რაც მოგროვდება. გავიკითხოთ ყველაზე ძალიან რომელ კლასელს უჭირს და იმას მივცეთ სრულად. აი ესეთი ტრადიცია დაუნერგეთ და შარშან ეხლა შობას რო განვახორციელეთ, ყველას ისე ძალიან მოეწონა, ეხლა გვეხოცებიან, მოდი კიდე გავაკეთოთ, აღდგომასაც გავაკეთოთო რა. ესე იგი თან კი არ ვიქეიფეთ, ანუ ხო შეგვეძლო რომ ამ ფული ჩვენ გვექეიფოთ, არა, მოდი ვთქვით რომ სულიერად გავაკეთოთ. ვისაც და ორ ადამიანს უჭირდა კლასში გავიგეთ, ხო და ერთს დაუწყია ტირილი, აი ესე მოულოდნელად, თურმე ძალიან გაჭირებულ დღეშია და ერთმა გოგოს გავატანეთ და დამირეკა იქიდან, ეს რა მიქენითო, აი მოკვდა ტირილითო, მეცო ვიტირეო, აი მე თქვენგანაც ალეთო გახარებული იყო რა, აი მადლი შეგვეწია. მე ხა წეს თავნავ ლაპარაკობდი, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც პედაგოგმა მე გასწავლეთ, თქვენ ხო იმათ არც ერთს არ იცნობთ ამას, ვინ ეს იდეა საიდან წამოვიდა, ის არ იცით. მით უმეტეს იმან, მაგრამ თქვენ დაიმახსოვრეთ ეს ფაქტი და თუ თქვენ შესთავაზებთ თქვენ მეგობრებს, თქვენ ახლობლებს, განსაკუთრებით რომ გაიზდებით, ეხლა შეიძლება ეს აღარ განახორციელოთ, პატარები რო ხართ, მაგრამ აი რო გახდებით დიდები, ეს შეიძლება დაიმახსოვროთ და ძალიან საინტერესოა ეს. ასევე მინდა გითხრათ, აი ესეთ ჩემთვის ძალიან შთამბეჭდავი იყო, ჩემი მეუღლე რო გარდაიცვალა, ამ დროს იყო ექსკურსიები, რომ კეთდებოდა ხოლმე, უკვე დამამთავრებელი პერიოდი იყო რა, ივნისის თვე იყო და მე 4 შვილი მყავს, როგორც იცით. უფროს უკვე დამთავრებული ჰქონდა და მეორეც უკვე ამთავრებდა, ანუ იქ არა და თეკლესა და გაბრიელის კლასში აგროვილი ჰქონდათ უკვე ფული საექსკურსიო. რო შესაბამისად დედა რო გარდაეცვალა კლასელებს გადადეს ერთი კვირით და მე ასეთი რამე მოუფიქრებიათ, რომ არც ამ ორი კლასიდან არც ერთი აღარ წავიდა ექსკურსიაზე და მთელი თანხა მოიტანეს გაბრიელის ოჯახში. ანუ შემოსწირეს ესა რა. ანუ ექსკურსიაზე აღარ წავიდნენ და ის თანხა ოჯახს შემოწირეს. ესაც ძალიან ასეთ მგზნობიან ყველა დიდი მადლი მიიღო, იმიტომ რომ ეს საფრთხო საქმეა და ასეთი საქმე არ იკარგება. აი ზუსტად ამაზე აქვს ნათქვამი: ბრძენ შოთას, რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. მიხდი, ის ექსკურსია ხო დაიკარგებოდა, ის პურმარილი დაიკარგებოდა, მაგრამ შენ რო ეს თანხა გაჭირვების მიეცი, აი ეს არ დაგეკარგება არასდროს. და უფლის წინაში რო წარსდგები, იქ დაგხვდება ყველაზე ძალიან სადაც გჭირდება. აი ასეთია. ეხლა დაგვრჩა ორი პატარა მორალი. პირველი: გონიერთა მწვრთნელი უყვარს, უგუნურთა გულსა ღმირდეს.
მოდი ვიმსჯელოთ ამ თემაზე. აბა, წავიკითხავ ერთხელ კიდევ. გონიერთა მწრთელი უყვარს, მწრთელი არის მწრთნელი, ანუ მასწავლებელი. უგუნურთა გულსა გმირდეს. აბა, ვინ აიწევს ხელს, რა შინაარსია გადმოცემული. დავით, აბა, ბრძანე. მას სწავლავის უნდა იმას თავის მწვრთნელი უყვარს, რადგან იცის მას და ვისაც არაფერი არ იცის მას, იმისთვის არაფერი არ არის მას მასწავლებელში მოსაწონი მას. დიახ, გონიერ კაც. იმიტომ რომ მას მასწავლებელი ვერ აქვს, რადგან არაფერი არ იცის მას და ის არ მოსწონს მას. დიახ, გონიერ კაც უყვარს, როცა ასწავლიან. მიხდი? და უგუნურ კაცს კიდე მაინც არა რა მაქვს მაგისი სასწავლი. უგუნურ კაცს გონია რომ არაფერი სასწავლი აღარ აქვს. რაღა უნდა მასწავლონ, ყველაფერი ვიციო. ეხლა უყურე რა სამოს მამაპაისი, წაგიკითხოთ ბავშვებო. აბა პედაგოგები საყურადღებოთ, ვიტყვი ეხლა ასეთ ძალიან მაგარი რამე წერი. აი ძალიან გამიკვირდა კიდეც რო არ დაგიმალოთ. ნახეთ ეხლა რა წაგიკითხოთ. ძალიან ძალიან საინტერესო. ახალი ამბავი, ნახეთ ახლა. აი, ადამიანი საკუთარ თავს უნდა კითხოს კაცმა. კარგი, თქვათ მე მომწონს რასაც ვაკეთებ, მაგრამ ღმერთს თუ მოეწონება და ეს აქციელიო და კარგად დააკვირდეს, სათნოა თუ არა ის ღვთისათვის. რასაც უნდა აკეთებდეს ადამიანი, იგი ამას მხოლოდ ქრისტესთვის უნდა აკეთებდეს, აცნობიერებდეს, რომ ქრისტე ხედავს მას, თვალყურს ადევნებს მას. ადამიანის ყოველი მოქმედების გულისგული ქრისტე უნდა იყოს. ზეცაში ერული აღმართებით კი არა, არამედ სულიერი დამდაბლებით ადიანო. რაც არ უნდა მიაღწიო ხო ადამიანმა და აი ეს გავაკეთეო, ასე კი არ ადიან ზეცაშიო. არაფერი არ გამიკეთებიაო, რო იტყვი. აი ეს არის სიმდაბლე. ამიტომ მოდით ამოვშალოთ საკუთარი თავიდან ერული წარმატებულობა. იმიტომ რომ სწორედ ესაა სულიერი წარუმატებლობა. ოხოხოხო, რა მაგარია. ჩვენი ეპოქა გამოირჩევა არა სიწყნარით, არამედ სენსაციურობით, ცარიელი ხმაურით. ხოლო სულიერი ცხოვრება უხმაუროა. ვისაც სიმდაბლე აქვს, საკუთარი თავისგან მასწავლებელს არასოდეს შექმნის. ის სხვებს უსმენს. ის ლაპარაკობს როგორც მოწაფე. ვისაც გონია რომ სხვების გამოსწორება შეუძლია, მას დიდი ეგოიზმი აქვს. ხო მაგარია ბავშვებო, ესე იგი, ნახეთ რას გვეუბნება, რომ არასდროს არ თქვა რომ მე მასწავლებელი ვარ. ესე იგი, ვინც იძახის რომ მე სწავლა აღარ მინდაო, იმას უფლება აღარ აქვს მასწავლებლობის. ამას რო აი მე უკვე ყველაფერი ვისწავლე და ეხლა ბავშვებს უნდა ვასწავლო, ამას ქვია ამპარტავნება. ეგოიზმი ქვია მეტი არაფერი. იმიტომ ნამდვილი მასწავლებელი უსმენს ბავშვს და იმისგან სწავლობს, როგორ მოიქცეს. და ვინც აღარ სწავლობს და ვეღარ იზრდება და აღარ ჭირდება, იმას უკვე უფლება აღარ აქვს რომ ასწავლოს. გასაგებია? და მეორე მორალი ასეთია. ვა, შენი ბრალი დავ თუ არა, სიკვდილი ჩემი ლხინიაო. ვა, შენი ბრალი დავ თუ არა, სიკვდილი ჩემი ლხინიაო. ესე იგი, აქ რა წერია, იცი? დაო ეუბნება. თუ მოუკვდებიო, მეო ჩემთვის სიკვდილი არაფერიაო, შენ ლხინიაო თუ მოუკვდები, არ მეშინია სიკვდილისო. და შენი დარდეო მაგაზეო თო, მე რა მოკვდეო, ჩემთვის არაფერი არ არისო. აქ არის უკვე ცნობიერება ქართული, რომ სიკვდილი სინამდვილეში არ არსებობს. ამიტომ სიკვდილის არ ეშინია ამის თქველს და აეუბნება რომ მე არ მეშინია სიკვდილისო. იმიტომ რატო არ გეში? არ არსებობს და როგორ შემეშინდება? რაც არ არსებობს, იმისი რატო უნდა მეშინოდეს? აი ეს არის ქართული განწყობა, ჩემო ძვირფასებო, და ჩვენ თუ ამ განწყობას დაუბრუნებთ, ჩვენ მომავალ თაობას თქვენ თუ დაგიბრუნებთ, თქვენ ძალიან ძლიერი თაობა გაიზრდება. მარტო ეს რო გასწავლოთ ეხლა მე თქვენ რო ნატალია მიცი რა მითხრა? ნატალია ბლიაძე როა, აი მაგარი ის რო გაიგეთა ეხლა. ხო დაამარცხა ბოლო ოპერაციაც მაგარი გაიგეთა.
მაგრამ პირდაპირ თქვა, რომ სიკვდილი არ არსებობსო, წინა გაკვეთილზე თქვა სხვათაშორის იერუსალიმიდან, თუ ამის წინა თქვა გონი, აი პირდაპირ თქვა, რატომ მეთქი სიკვდილი? იმიტომ რომ სიკვდილი არ არსებობსო, აი ასევე თქვა რა. პირდაპირ აჯახა სიკვდილს გაუხრიტა შუბლი რა. აი ესეთი მაგარი არის. აი ამას რო იტყვი სიკვდილი არ არსებობს, უკვე გამარჯვებული ხარ სიკვდილს. ახლა მე ვინაიდან პატარა დროგოკ ერთი მაგარი ფაქტი მინდა მოგიყვეთ ჩემო ძვირფასებო. საქართველოს ისტორიიდან. ეს იცი რა დრო არის, აი კომუნისტებმა, რუსებმა რო უკვე გაიმარჯვეს და დაიწყეს ყველა ქვეყნების გაწითლება. დაპყრობა, ანუ დაპყრობა და აბა შედის ჯარით და ყველას დახვრეტავენ, ვინც კი წინააღმდეგობას უწევს და მეორე დანებდება ხალხი და ასე აწითლებენ ყველაფერს. კომუნისტები შეყავთ მთელი ქვეყნები. და აი ამ დროს რუსულ ჯარში ერთი გერმან გენერალი მსახურობს. ანუ დიდი წოდებაა, რუსეთის ჯარის გენერალია და რო გაიგო რომ საქართველოს ჯარით შემოვიდნენ და უნდა დაიპყრონ, დაყარა ყველაფერი და გადმოვიდა საქართველოს ხარეს. ქართველი კაცი იყო ეს კოტე აფხაზი, ასეთი პიროვნება. ილია ჭავჭავაძის დის შვილი იყო. ილია ჭავჭავაძის დის შვილი, საკუთარი დის და გენერალი მაგარი, ასეთი ულახშებით, ასას დაარტყავ და დააგდებდა ადგილზე და აბა ეს რო საქართველოსკენ გადმოვიდა, რა თქმა უნდა ეგერე გენერლად დანიშნეს. დაიწყო ომები და მოკლედ შეეკრიბა თავისი რაზმი, მაგრამ ნუ რას დააკლებ, ისინი არიან მილიონობით. ხო და რა თქმა უნდა, ნელა მათ დაიკავეს ყველა ადგილი და განაიარაღეს ეს კოტე აფხაზის 17 კაციანი რაზმი და ახლა კოტე სიმხელა დიდ პატივს ცემენ ეს რუსი ჯარისკაცები. ხელს არ აკიდებენ და უთხრესო დიდი ბოდიშითო და მოგვივიდა ბრძანებაო, რომ უნდა დაგხრიტოთო რა 17-ეო. ოღონდო აი რაღაცაო შეგიძლიათო, რაღაცა სურვილი გითხრათო, რაღაცაო და ამან უთხრა რომ რასაც გეტყვითო შეგისრულებთო, ისე გიყვარხათო. მოდიო თქვენთვის რა მნიშვნელობა აქვს, ეხლა ღამე დაგხრიტავთო დილითო და მოდი ღამეო პატივი მეცითო, ერთი კაი სუფრა გაგვიკეთეთო, ქართულიო. ამ 17 ბიჭთან კარგად მაქეიფეთო რა და დილით კიდე გამოგიყვანეთ და დაგხრიტეთო. კი ბატონო, ეგო მაგას ადვილად შეგისრულებდო. გაუშალეს სუფრა. საბას ეგ არის, აი დაწმინდას რო იქით გაწდები ტაბახმელასკან სადღაც მაგ ტერიტორიაზე და მაგარი кейფი მიდიოდა ღამე. ალბათ კოტე აფხაზი დადგებოდა თამადად და რა საინტერესოა, ნეტა რა სადღიგრძელოთი დაიწყებდნენ. მეორე სასადღიგრძელო იფიქრე იქნებოდა. აბა მოიფიქრეთ, აი კაცები ხართ, ბიჭები ხართ და ჯობია ესეთ რაღაცებზე ვიფიქროთ, რა გარდა იმ წარმოსახვებისა, ხოცვაში, ლეტვა და კომპიუტერი და იმ ყრალი ამბების, რო გვიცხადებენ ხოლმე მთავარი არხი და ისინი. წესიერი იქ არაფერია. ხო და მოკლედ კარგად იქეიფეს და გათენდა. კოტე აფხაზი ისევ გადმოდგა, უკვე კარგად ბრალი იქნებოდა და ვიცი რომ ვაშკაცის წესი არ არისო, ზედიზედ ორი თხოვნაო. მაგრამ კიდე ერთი თხოვნა მაქვს რა. აუგვიდათ რაღა თხოვნაო. პირველი მე დამხრიტეთო. აი ამ პატარა ჩემი შვილების სიკდეს მე ნუ მაჩვენებთო რა თვალითო. პირველი მე დამხრიტე. კიო კაცო, რაზეალა, მაგაზე არ გაწყენინებთო პირიქი და გადმოუტენეს ახლა პირველი და მოუწრიალდა და ამ ბიჭებს ეუნება, შვილებო დაიმახსოვრეთ რასაც ახლა გეტყვითო. სიგვდილით ყველა მოუკვდებითო, მაგრამ თავარია როგორ წავალთო, თავარი არ შეგვაშინოს ამ სიგვდილი, ამიტომ სიგვდილი ხო რეალურად არ არსებობსო თქვა. ანუ ჩვენ თუ ვიტყვით რომ არ გვეშინია, ჩვენ აქაც უკვდავებას დავტოვებ და იქაც უკვდავებას გავაგზელებთ, იმიტომ სიგვდილი არ არსებობს მართლა. მაგრამ ჩვენ თუ არ მომკლათ რა იქნება რაღაცა და ეს არის გატეხვა და შეშინება და ლაჩრობა. აი ამა თქვა, ამა რა უნდა დამაკლოსო, სიკვდილი არ არსებობს, ამისი არ მეშინიაო თქვა და მოვა დრო და ჩვენი ვაშკაცური სიკვდილი აი ეს ახლა რასაც ვანკეთებთო, ჩვენ შვილებს გადაეცემაო და ისინი იამაყებენ და იტყვიან ამას სიკვდილი დაამარცხესო და ბოლოს თქვა გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოსო და კიდეც გაარტყეს იარაღი და გაფრინდა ეგრევე ფრთები, გამოესხა და გაფრინდა ზეცაში ეგრევე რა. და ამტკიცა რომ სიკვდილი არ არსებობდა. და ეხლა რომელიო და გამოვარდა მეორე მე დამხრიტეთო თქვა პირველიო, იმანაცა თქვა. მე თქვა
17-ე ვიხვეწება მე და მხრიდა თუ აგიჟნენ ესენი კაცო ესენი ვერ არიან კარგად თუ სიკვდილი უხარია თუ რატო უხაროდათ იმიტომ რომ იცოდნენ რომ სიკვდილი არ არსებობდა და მეორე მას სანამ გადაუტენეს გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს ბახ იმანას და 17-ე მაინცა დაამთავრა გმირულად და მართლაც აი მათი გმირობითა და მათი ვაჟკაცობით დღეს საქართველო კიდე არსებობს თქვენ ასეთი გამოთქმა არის და მართალი ხო მაინც უნდა მოკვდეო და რაღა ჭამაში უნდა მოკვდე ან რა ქვია მოწევაში უნდა მოკვდე ან წამლის გაკეთებაში უნდა მოკვდე და ან ცოლთან ჩხუბში უნდა მოკვდე ან რაღაცა ძმაკაცებთან ჩხუბში ხო დანაზე წამოეგო ბარემ კაცურად მოკვდი რა სამშობლოსთვის მოკვდი გაჭირვებულის დახმარებაში მოკვდი ბრძოლაში მოკვდი ომში მოკვდი ვაშკაცურად იბრძოლე ვიდრე ლაჩრულად და მშიშარა და მომკლა და რაღაცები ეხოცო ხო ხო მაინც უნდა მოკვდა და ბარემ ქრისტესთვის მოკვდიო ესეთი ნათქვამია რა ქრისტესთვის ვინ მკვდება მარადიულობაში გადადის და არ არის აი ესეთი თემა იყო დღეს ჩემო ძვირფასებო და მეც გისურვებთ რომ თქვენს ესე იგი აი ეს კარგად გულში ჩაიმახსოვროთ რომ ყველაზე დიდი რასაც ჩვენ ვსწავლობთ არის ის რომ ქართველმა ხალხმა ზედმიწევნით სწორედ იცოდა რომ სიკვდილი არ არსებობს. მოდი ახლა ესე იგი გამოვიკითხოთ ხვალინდელი დღის შესახებ. აბა ვეკითხები ჯერ ელენეს. ელენე, უკვე თქვით რომ ლაზარეს შაბათიაო, ხო თქვეს აქ ბავშვებმა თქვეს. აბა შენ თუ მეტყვი ლაზარესთან რა არის შედარებული ქართული რა მადლი არის შედარებული აბა აბა ვინ იტყვის მას ლაზარესთან რა ხო ლაზარე რასთან არის შედარებული რა ქართულ მადლთან არის შედარებული ლაზარეო რა არისო ლაზარეო სახარებისენით сахарებასა შინა ამას ენასა ლაზარე ქვიაო რომელიც ქართულ ენასთან მას ქართულ ენასთან არის შედარებული ანუ ხვალ ბავშვებო ვინაიდან ლაზარე შაბათია ესერი ქართული ენის დღე არის და ეკლესიაში ეს წმინდა დღეთ არის დაწერილი ეს ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი ასეთი ძალიან დიდი ნაწარმოები გვაქვს ჩვენ ძველის ძველი რომელიც მეათე საუკუნეში გადაუწერია ზოსიმე ბერს თუმცა ეს როგორც ვარაუდობენ მეცნიერები გაცილებით უფრო ადრე დაწერილი ნაწარმოებია და აი იოანე ზოსიმესი და ასე წერია რომ აი სახარებასა შინა ამენასო ქართულ ენასო ლაზარე ქვიაო აბა ვინ მეტყვის ახლა ხელისაწევით ქრისტესთვის ვინ იყო ლაზარე ნატალია მითხრას მეგობარი მეგობარი იყო და ნამდვილად ბავშვებო მოციქული ხო ბევრი ყავდა მოწაფეა მოციქული მაგრამ მეგობარი არავისი არ ხსენდება მხოლოდ ლაზარეზე ხსენდება რომ იყო მისი მეგობარი ეს ძალიან დიდი საიდუმლოა ამას ჩადებული მე ერთადერთ ხელი იტირა იესო ქრისტემ მეტი არსად არ ჩანს რომ ქრისტე ტიროდა რო გაიგო რომ შენი მეგობარი ლაზარე აღარ არის ცოცხალიო ცრემლოდა იესო წერია ცრემლოდა რა, ასე იგი ცრემლის დიოდაო, ტიროდაო, ისე უყვარდა, განიცადა. აი როგორ უყვარდა თავისი მეგობარი. ხო და იცი თქვენ რომ ლაზარე მეოთხე დღეს აღადგინა სამი დღის მკვდარი და აი ამ ნაწარმოებში წერია ერთი დღე ვითარცა 1000 წელიო. ამდენი სისხლი იცით რომ დაღლილი არ არის, ამდენი მებრძოლი არავის ყოლია ქრისტესთვის თავდადებული, ამდენი მწერალი არავის ყოლია სუ ქრისტეზე რომ ეწეროს და ღვთაებრივი მცნებები და აი ასე მოვიტანეთ სამშობლო ჩვენამდე. დიახაც და აი ამას დაიმახსოვრეთ, მემსხვერპლეობა ქვია. ეს არის ქართული ენის თვისება. ხო დაიწყო უკვე დღესასწაული, ლაზარობა დაიწყო და შესაბამისად ქართული ენის დღე დაიწყო. და უნდა გახსოვდეთ რომ ქართული ენის თვისება არის მემსხვერპლეობა. აბა ვინ მეტყვის რა არის მემსხვერპლეობა? თავგანწირვა. თავგანწირვა, ვისთვის საყვარელო? ქრისტესთვის. ვისთვის? მერთისთვის. კიდე? იბატონო ღმერთისთვის თავგანწირვა. მოყვასისთვის. მოყვასისთვის ყოჩა. იმიტომ რომ ახალი მცნება
ახალი მცნება ასეთი დაგვიტოვა იესო ქრისტემ. ეს 10ვე მცნება ძველი მცნებაო. ახალი მცნებები ორი მოიტანა ქრისტემ. აი ესეთი. გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს მოყვასი. ეს ორი ახალი მცნება. ოღონ ისე კი არა თქვენ რო იცით ხოლმე, ვინც ვისაც უყვარხარ, შენც ის გიყვარს. ესე არაო? აი როგორც მე თქვენ შეგიყვარეთო და ქრისტემ როგორი სიყვარულით შეგვიყვარა, აბა? თავგანწირული სიყვარულით, დიახ, ჩემო საყვარელო. ამიტომ ჩვენც მოგვიწოდებს თავგანწირულად უნდა გვიყვარდეს ჩვენი სამშობლო ღმერთი, ჩვენი სამშობლო და ჩვენ ერთმანეთი, ჩვენი მოყვასიც უნდა თავგანწირულად გვიყვარდეს. აი თუ თავს გავწირავთ მისთვის, მისი ბედნიერებისთვის, მისი გულისთვის გავწირავთ თავს, ეს უკვე ნიშნავს, რომ ჩვენ ესე იგი შევასრულეთ. ეს მემსხვერპლეობას ნიშნავს. აი ამას ნიშნავს, რომ ქართული ენისთვისება არის მემსხვერპლეობა და ზოგადად ქართული მოდგმისთვისება არის მემსხვერპლეობა. იმიტომ მთელი ქართლის ცხოვრება ქრისტე ღმერთისთვის თავდადების ჰეროიკული თავგადასავალია. მოყვასისთვის, მეფისთვის და ყველა იმ სიკეთე და სიყვარულისთვის, რაც სათნოება ქვია და რაც კეთილია ღვთის თვალში და ეკლესიის წიაღში. კარგით, მაშინ აღარ გადაგღლით ახლა, იმიტომ რომ ხვალე ვისაც ქართული ენა უყვარს წესით უნდა საზიარებლად მომზადებულიყო და ჩვენ ჩემ მოსწავლეებთან ეს მოახერხეთ და რაღაც პატარა ჯგუფი ემზადება ხვალე ზიარებისთვის. ამიტომ მოემზადები მეც, რომ ხვალე ღირსეულად ვეზიაროთ. რა თქმა უნდა ხვალე ლოცვაც არის, იმიტომ რომ ბზობას ყველა ზიარებით უნდა შევხვდეთ. მე სახში ლაზარეც ამყავს და ჩემი და ჩემი მეუღლის საყვარელი სახელი იყო ლაზარე და ჩვენ მეორე ბიჭი რო შეგვეძინა, ორივე ერთხმად გადავწყვიტეთ, რომ ლაზარე დაგვერქვი. ამიტომ ჩემთვის განსაკუთრებული არის ჩემი ლაზარეც და ჩემი ქართული ენაც უზომოდ მიყვარს და ამიტომ მე ყოველ ლაზარობას ვთვლობ, რომ ზიარებით შევხვდე ხოლმე და ხვალეც მინდა რომ მოემზადო და შეგვეციოს ყველას, ქართულ ენას შეეციოს, ჩვენ სამშობლოს შეეციოს წმინდა ლაზარეს ძალა და მადლი, მეოხიყოს იგი ქრისტესთან ჩვენი მფარველი და ყველას გისურვებთ, რომ თქვენც შესაბამისად ყარებოდეთ ქართული ენა, ყარებოდეთ ლაზარე და ყავლებოდეთ იესო ქრისტე, რომელმაც ჩვენთვის თავი დადო და ჩვენ მშვიდობა და სიყვარული მოგვიტანა. აბა ჩვენთან არს ღმერთი. არსა იყოს. კარგით, აბა გულებით დავამთავროთ, გულებით. ო, მოდი ლოცვა წავიკითხოთ, პატრიარქის ლოცვა, კაი ლოცვა. პატრიარქის ლოცვა წავიკითხოთ. მამაო ჩვენო, ღმერთო აბრაამისა, ისააკისა და იაკობისა, დიდება და მადლობა შენ. უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს სახელით გევედრებით, შეგვინდე შეწოდებანი ჩვენი. მოგვეძალა ბოროტის დათრგუნვისა და სიმართლის გზით სლვისა. მოგვეძალა შენი მორჩილებისა. დაგვილოცე ოჯახები, შვილები და შვილიშვილები, ჩვენი ახლობლები. დაგვილოცე საქართველო და მთელი მსოფლიო. შენნი ვართ, გვაცხოვნე ჩვენ.